ცნობის ფოთის ორგანიზაციის თავმჯდომარის მერის მოადგილის მოვალეობის შემსრულებლად დანიშნა სამოქალაქო განვითარებისა და ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრმა ფოთის საქალაქო სასამართლოში გაასაჩივრა. გავრცელდა ინფორმაცია, რომ სასამართლო წარმოებაში მიღებასთან ერთად საქმის განხილვის დასრულებამდე შეჩერებული იქნა ბრძანება ირაკლი კაკულიას დანიშნვის შესახებ. დღეს ჩვენ დავუკავშირდით მოსარჩელი ორგანიზაციის წარმომადგენელს მარინა წოლეისკირს. თავდაპირველად ის სატელევიზიო ინტერვიუზე დაფუძნდა, თუმცა დღის მეორე ნახევარში მან უარი განაცხადა. მიზეზად მოუცელობა დაასახელა. ირაკლი კაკულიამ აღნიშნა, რომ ის თანამდებობაზე რჩება და ამ თემასთან დაკავშირებით ასეთ კომენტარს აკეთებს. მაშინ მერის მოვალეობის შემსრულებლის მხრიდან იქნა შემდგომლობა საწერელი მოსამართლის სახელზე, რომელიც დღეს მოსამართლემ დააკმაყოფილა, რომ ჩვეულებრივად მოსულებს მერის მოვალეობის, მერის მოადგილის მოვალეობის შემსრულებლად. ეს საერთოდ ვიკურთოს მარინა წულეისკირი და მარინა გლონტი გვევლინებიან, როგორც არასამთავრობო წარმომადგენლები, როგორც საჯარო პირები, როგორც საკრეგულოთა ჩმორების დამსახებლები და საერთოდ უნდა ჩამოყალიბდეს ეს პირები, ვინ არიან ეს პირები, რა უნდა თამა. ყველგან ფორუმის წევრები ძლიოს კიდე. და საერთოდ არ ვიცი რა ხო ამ ადამიანებთან დაკავშირებს, ყველგან ესენი არიან. რა ამოწმე უნდა ვიცი. ირაკლი კაკულია ფოთის მერის მოადგილის მოვალეობის შემსრულებლად მუშაობას რამდენიმე დღის წინ შეუდგა.